დავბრუნდით ყვა პირდაპირ ეთერში მე ჩვეულ სიხარულით მე პირადად სიხარულით დავბრუნდი და მე მიერებით რაღაცა ნელ-ნელა ონისა გვეჩვევა და გვეჩვევა გამიც ისე შევეჩვევით რომ აღარ გაუშვებ აღარ დავალახედან სო ყოველთვის დღეს აღჩება ანუ საინტერესო თემები შეგირჩიეთ ხომ და გაინტერესა რეალურად პირველმა და მეორე თემებია და რაღაცა მომწონს ეს ყველაფერი მე რაღაცა ბუნებრივად მოდის კითხვაც გაინტერესებს შენც რაღაცა და კითხები და შენ იცი ხა ჩვენთან სტუმრად რომ იქნება საქართველოსი ყველაზე ლამაზი გოგოს ტიტულის მფლობელი უი რა საინტერესოა თქვენი ლამაზია რომელი მეზე მოდი არა უნდა მეცხრომ შენ შეაფასეთ ხო მაგრამ ესე როგორ შეაფასებ უხერხული არა შემოვახوارეთ ხო რომ ჩემი გოგოები გჯობია თქვენ გიყურებდით ამას აი ნამდვილი წამყვანის პასუხი ჯერ გიყურებდით და თქვენ ხედავ და თქვენ მომწონხართ მე რომ შემოვა ნახოთ რა პირდაპირ გითხარი არ დაგვიმალო გაეთყო პასახეზე ხო მისი რეაქცია თუ ღიმილი აღარ მოუმატე და დარჩა ეს იცი რა მაინტერესებს დღეს ჩავაგდეთ ახლა ის სილამაზე კონკურენტს უყურებ ხოლმე იცი რა ადრე უფრო უყურებდი ადრე იყო მის საქართველოს ძალიან დუხჭირი ცხოვრება რო იყო საქართველოსში თქვენ ალბათ პატარები იყავით მაშინ მე პოპულარული იყო გახდა მის საქართველოს ნინო ბანედა გვარდა მოიწდა რომელი წელი იყო იქნებ მიუხვდეთ ეს ძალიან ადრე. რა გვარი იყო, აღარ მახსოვს. კარგი, არა უშავს. გამახსენდება გვარი. ნუ მოკლედ არჩეულები გო ფილარმონიაში გამართა ეს კონკურსი. სალუქვაძე, სალუქვაძე ხო? აი მიკარნახეს. ჩვენ პატარები ვიყავით ალბათ მაშინ, ხო? ა? პატარები იყავით და ნუ მოკლედ დიდი სიამოვნებით დავდიოდი მაშინ ახლა. და სტუმარით შემოგვიეთ და თან. და შემოვიყვანოთ თან სტუმარით. იგრძენი ქეთი, იგრძენი. მობრძანდი გამარჯობა 13 ანა ზუბაშვილი და იქ გამარჯობა გამარჯობა მოგესალმებით დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებით მე და რამ სიმაღლე მე საერთოდ რა აღდგე და მის საქართველოს მოუდგე გოედით აუქთ ხარა ვიჯდეთ დიდი მადლობა დიდი ნუკა სტუდიაში მოგზანებისთვის გილოცავ პირველ რიგში დიდი მადლობა როგორი იყო შეგრძნება შეგრძნება საოცარი დი ყველა ბუნებრივია როდესაც ამ კონკურსში მონაწილეობ სადღაც გულის სიღრმეში გონია რომ შენ გახდები ეს ერთადერთი და რჩეული აი ესეთი ის ქონდა შენ არა სიმართლეს გეტყვით აი ბოლო წუთამდე მეგონა რომ არ გავიმარჯვებდი აი ამაზე ვერასოდეს ვერ ვფიქრობდი იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე დიდი მოულოდნელობა ჩემს ცხოვრებაში ეს არის სულ ესე ვიძახი რომ ეს არის სიზმარი რომელიც რეალობაა უკვე და რა ვიცი სიზმარი სად მრთავდება სამდაიბადა ჩემ გადაგედა ჩემ გადაგედა ბერიონის ონისე დაიბნა მოეწონა მის საქართველოს ხო აი ძალიან ლამაზი გოგონა გადაგდება ხო მის ვორდზე მივდივარ და იქ გაგრძელდება ჩემი სიზმარი როგორ ემზადები ამისთვის არის რაღაცა სპეციალური ესე ვთქვათ რეჟიმი და იქიდან წამოსული რაღაცა სპეციალური მოთხოვნები როგორც ფიზიკურად ასევე ფსიქოლოგიურად ვარჯიშობ თითქმის ყოველ დღე. ანას კრიტერი, ანას სტანდარტები შეგვიძლია ასე ვთქვათ, შეგვიძლია დავასახელოთ, ჩდება სტანდარტში. რასაც ითხოვს. ეხლა არჩევანზე ვიტყვი კიდე. ანასთვის კი არა, ჩემთვისაც მოულოდნელი იყო ეს არჩევანი, იმიტომ რომ ზოგადად მაინც სილამაზის კონკურსებისთვის დამახასიათებელია ჟიურისთვის. ეხლა მე-11-ეც ჩავატარეთ წელს და როგორც ყოველთვის ჟიურის წევრები ხშირად ამბობენ, აი ქართული სილამაზე უნდა კონდეს, ქართული სილამაზე უნდა კონდეს. ხო, და მინდა უცხო გარეგნობა. კი და აი ყოველთვის, როდესაც ვარჩევდით ხოლმე რაღაც აი მთელი ამ 10 წლის განმავლობაში ესმესმოდა ჟიურის წევრებისგან. და წელს ისე მოხდა, რომ რატომღაც ჟიურის წევრებმა გადაწყვიტეს და სხვა შორის ერთ-ერთი ჟიურის წევრის სერიოზული ფავორიტია ანა, ანუ ავთანდილის ფავორიტია, შემიძლია ვთქვა, ყველა მის ჩვენებაში იღებს მონაწილეობას. აგრეთვე მამუკა კიკალიშვილი იყო ჟიურიში, რომელიც გადაღებაზეც ძალიან ხშირად უწევს ანას მონაწილეობა და ალბათ კიდე ის ფაქტორი, რომ პირადად კარგად იცნობდნენ, ამ ფაქტორმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა და როდესაც ანა გახდა მის საქართველოს, მე ძალიან ბევრმა
დიზაინერმა, ფოტოგრაფმა და იმ ადამიანებმა დამირეკეს და მომილოცეს, ვინც შოუს არესწრებოდა, მაგრამ პირადად იცნობს ანას. ვინც არის კომპეტენტური. დიახ და აი პირადად რომ იცნობს. არამეტრები რომ გითხრათ ანასი რამდენია? აბა გახსოვს? ეს არის სტანდარტი, იდეა. ეს ტელეფონის ნომერი. სიმაღლე 77, ანუ იცით როგორი რაღაცა, რთული სათქმელი, რამდენად ეს პარამეტრები არის მნიშვნელოვანი მის სოფლიოსთვის. გულახდილად რომ გითხრათ, ხშირად იქ ხდება ხოლმე აი ამ ჩვენთვის ცნობილი სტანდარტული პარამეტრების შეუსაბამობა. მაგალითად, წინა წლის მის სოფლიო, იგივე მის სამყარო სიმაღლე 1.65 იყო და ასე ვთქვათ, კი, ანუ სილამაზის კონკურსებზე მაინც ვერ ვიტყვით, რომ მაინც და მაინც ეს პარამეტრები უნდა კონდეს, ეს სიმაღლე უნდა კონდეს. გარდა იმისა, რომ გოგონა უნდა იყოს კარგ ფორმაში, აუცილებლად ეფექტური, ანუ სტანდარტებისთვის, ასე ვთქვათ, შესაფერისი სტანდარტებთან შედარებით, ანუ არ უნდა იყოს ძალიან დიდი ზომების და ფორმების. ეს ყველაფერი აქვს, მაგრამ ამის გარდა მას ძალიან ბევრი სხვა რამ ჭირდება. ჭირდება გამოცდილება, ჭირდება თვითდაჯერებულობა, მოტივაცია, ალბათ გამოცდილებასთან ერთად მოდის, ხო? დიახ, გეთანხმებით. გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. ნუ ორიენტირი მაინც ევროპისკენ ავიღეთ ჩვენ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე ვიტყვი, რომ აი ამის თქმა თამამად შემიძლია, რომ ანას განსხვავებული გარეგნობა იყოს სწორედ ის ფაქტორი, რამაც გადააწყვეტინა ჟიურის. ეს გამორჩეულობა იყო მისი დიდი პლუსი. ამიტომ მე ანას ვულოცავ კიდევ ერთხელ და ყოველთვის ვეუბნები და კიდევ გავიმეორებ, რომ ია ცოტა უფრო შორს წავალ კიდევ. 2003 წლიდან ტარდება მის საქართველოს, საქართველოში და თქვენ ხართ მე რამდენადაც ვიცი ერთადერთი ლიცენზირებული და ანუ ოფიციალური ორგანიზატორი საქართველოს. ფლობს საერთაშორისო სილამაზის კონკურსების ლიცენზიას. როგორ მოხდა ამ ლიცენზიის მოპოვება, ამაზე რო ვისაუბროთ და რამე კრიტერიუმები თუ არსებობდა მაშინ, ის მიხედვითაც სწორედ თქვენ გახდით აი აქ ოფიციალური წარმომადგენლობა მის. დიახ, როდესაც პირველად დავინტერესდი ამ კონკურსით, მახსოვს კიდევაც პირველად ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში ტრანსლაცია იყო მის მსოფლიოს ფინალური ღონისძიების და მაშინ საქართველოში არ ტარდებოდა შესარჩევი კონკურსი ამ საერთაშორისო კონკურსისთვის და მაშინ გამიჩნდა ეს იდეა და მაშინ დავუკავშირდი პირველად მის მსოფლიოს მათ ჩემს გამოცდილების შესახებ ვამბე, ვუთხარი რომ სურვილი მაქვს ამის გაკეთების, წარმომადგენელი ჩამოვიდა, რომელიც თავად გამესაუბრა, ამის შემდეგ მათ მომანიჭეს ლიცენზია და უკვე ამის შემდეგ სხვადასხვა კონკურსებს დავუკავშირდით. ეს არის მის სამყარო, მის ტურიზმ ინტერნეიშნალი, მის ინტერკონტინენტალი. ეს არის ერთ ყველა ეს კონკურსები არის ტოპ 5-ეული საერთაშორისო კონკურსები, სადაც ჩვენ სიამოვნებით ვაგზავნით გოგონებს. ალბათ საერთაშორისო ხშირად ერთჯერადად ფორმდება და შემდეგ სულ არის თუ განახლდება ხოლმე. არა, ეს არის პრაქტიკულად მუდმივი ლიცენზია, თუ იქ რამე სერიოზულ დანაშაულს ასე ვთქვათ, ან დარღვევა არ ჩადიხარ, პრინციპში მე ძალიან დიდი ნდობით ვსარგებლობ ამ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც წვრილმანი პრობლემები ჩვენს გვქონია, გაუგებრობები ყოველთვის ჩემ მხარეს არიან, ყოველთვის მხარს მიჭერენ ძალიან ბევრ საკითხში, რადგან მე ვარ მათთვის სანდო პარტნიორი და ყოველთვის ვითვალისწინებ მათ მოთხოვნებს, სტანდარტებს და ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ. მე მაქვს ერთი შეკითხვა, ალბათ ეს ხშირად დასმულა და ის და შეკითხვა ხშირად, მაგრამ მაინტერესებს ანამ რამდენ ლამაზ გოგონაში გამოირჩა, ესე რომ ვთქვა და როგორ ფინალურ ღონისძიებაზე ჩვენ 28 გოგონა ყავდა წელს, რადგან თბილისში ვატარებდით, მე ჩემს თავს უფლება მივეცი რომ რაოდენობა გამეზარდა და 30 მინდოდა რომ ყოფილიყო, მაგრამ ორი გოგონა რაღაც მიზეზის გამო გამოაკლდა. წინა წლებში, როდესაც ჩვენ ბათუმში ან ქალაქ გარეთ ვატარებდით, იქ 20 გოგონა ყავდა, იმიტომ რომ თვითონ ტექნიკურად დიდი რაოდენობის გოგონას წაყვანა და იმატებს. იცით რა, ძალიან ბევრი მსურველი იყო წელსაც. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ რაღაც მიზეზების გამო გადავწიეთ რამოდენიმეჯერ ღონისძიება, შესაბამისად უფრო მეტ რაოდენობას ჰქონდა დარეგისტრირების შესაძლებლობა და წელს ძალიან, ანუ შარშან უფრო სწორედ 2013 წელს ძალიან ბევრი გოგონა იღებდა მონაწილეობას და მინდა გითხრათ, რომ წელს უკვე დავიწყეთ ჩვენ მზადება მის საქართველოს 2014-ისთვის და მსურველებს შეუძლიათ მოგვაკითხონ. დიდი მადლობა პასუხისთვის და ვინ არის ანა?
უფრო ახლოს გავიცნოთ რა საქმიანობს ბიზნესის ფაკულტეტზე სწავლობ ხო სახელმწიფო უნივერსიტეტში ვსწავლობ ბიზნესის ფაკულტეტზე რამდენი წლის ხარ 20 წლის ვარ და ვცდილობ პრო სამოდელო სფერო და ჩემი პირველადი პროფესია თავსებადია ძალიან რთულია, მაგრამ რაღაცნაირად გამომდის. ხალბატონმა ია მახსენა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გამოცდილებას, თქვა აი ამ სფეროში, როდესაც შენ თავინა წარადგინე რომელიმე სილამაზის კონკურსზე. რა გამოცდილება გაქვს? უკვე თითქმის 5 წელია სამოდელო სფეროში ვარ და ვთვლი, რომ გარკვეული გამოცდილება დავაგროვე ამ სფეროში, რაც დამეხმარა ამ წარმატების მიღწევაში. და ძალიან მინდოდა რომ გამომესადა ჩემი თავი რამდენად შევძლებდი ამ ჩემი გამოცდილების წარმოჩენას და გამოყენებას და გამოცდილება მე არის ყველაზე 15 წლის იყო რომ მოვიდა ელიტ მოდელუკის კონკურსში მიიღო მონაწილეობა პირველად შემდეგ როგორც მოდელი ბევრ ფეშენ ვიკებზე საქართველოში დიზაინერების ჩვენებებზე იღებდა მონაწილეობას იყო მილანში მიწვევით სამდელო კონტრაქტით ეხლა აქვს სამდელო კონტრაქტი ჩინეთში და ეს საკმაოდ დიდი გამოცდილება ანუ როგორც საქართველოში აგრეთვე საზღვარგარეთ აქვს გამოცდილება მას ეხლა დაგისვათ ისეთ შეკითხვას რომელსაც არასოდეს არავის არ უსვამენ მაგრამ მე ისეთი სფეროდან ვარ ძალიან მაინტერესებს აი ეხლა მაგალითად ნუ აი მიდის მოსამზადებელი პერიოდია მე უკვე საკონკურსო დღეებია მე უკვე რაღაცა ერთად ცხოვრობენ მე მგონი რაღაც პერიოდი ერთად ატარებენ აი თუ მიდის რაღაცა კულარებში რაღაცა ინტრიგები რა ხელისშემშლელი ფაქტორები იყო რა იყო ისეთი რომელიც მე კი არ გეუბნები თუ ვინენ დაასახელოთ ან აი თუ იყო ესეთი რაღაცა ისე ხელოს სკანდალები ხო სკანდალური რაღაცები არა ესეთი რაღაცა არა ესე გიყვართ ერთმანეთ კონკურსად დებით და ხო შენ გაიმარჯე და მე აღმოდგინეთ მართლა ეგრე იყო ძალიან მეგობრობდით და მართლა ყოველთვის აი ოდნავი გულის წყვეტა დავშათ იმასთან დაკავშირებით რომ აი ხუთი გოგოდან შენ გამოხვედი წინ და შენ სწორედ შენ დაიგიეს გვირგვინი ეს მომენტი ალბათ იქნებოდა მაგრამ ბუნებრივია მინდა გითხრათ რომ დაიბნა რეპეტიციის დროს რასაც ვეუბნებოდით იმის ნახევარი გააკეთა ინტროვიკ არის ესეთი გათვლა რამოდენიმე თვლაში უნდა მიხვიდეს კამზე დაჯდე შემდეგ უნდა იჯდე სანამ მუსიკა ხაი ბაშე საბამისი მე რომ დაადგე იქ რაღაც დარღვევები იყო თუმცა მაყურებელ მას ვერ შეამჩნია ჩემს გარდა ხოდა მე მომწონს აერთო ნომრები უკეთეთეს რომ მიდიო პატარ ხარვეზები ანუ დაბნეულობის იყო თუმცა მთლიანობაში ალბათ აი ამ დაბნეულობისგანაც შედგება საბოლოო ეფექტი მე რა პასუხისგებლობები ეკისრება ანას ერთი წლის განმავლობაში როგორც ვიცი კი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ხო როგორც ვიცი რაღაც მოვალეობები ეკისრება ხო შეჩერდით. კი, ერთი წლის განმავლობაში მის საქართველოს სტატუსს. დიახ, გეთანხმებთ, ერთი წლის განმავლობაში ყველაზე დიდი აკრძალვა მისის სტატუსი არ უნდა შეცვალოს მისისზე, ანუ არ უნდა გათხოვდეს. და ეს მხოლოდ მის საქართველოს ეხება და არა სხვა სააგენტოს მოდელებს, ეს გამარტავ. აი, ყავში ყარებულია, რა. ხო, მაგრამ ზირა თავისუფალი ოღონდ ერთი წელი მოიწფინა. ზირითადი მისი ფუნქცია, როდესაც ჩატარდება ან ტარდება რაიმე ღონისძიებები, სადაც საჭიროა მის საქართველოს ტიტულით წარმოჩენა, იქ უნდა აუცილებლად მიიღოს მონაწილეობა საერთაშორისო კონკურსებზე, გაემგზავროს და კონკურსის იმიჯი და რეპუტაცია არ უნდა შელახოს. მე მაინტერესებს როგორ შეიცვალა შენი ცხოვრება, რაც გახდი ამ ტიტულის მფლობელი საქართველოში. აი ეს გაიგვიძე და შეიძლება მის საქართველოს მანქანის მართვა ისწავლა. იმიტომ რომ მოიგო მანქანა არაჩეულებრივი. შენ ცხოვრობდი ევროპაში, ეს იქცება ცენტრი თბილისისგან მიიღო არაჩეულებრივი მანქანა მთელი სააგენტო ამ მანქანას შევცქერიდეს თქვენ მხოლოდ შორიდან და როგორ შეიცვალა აი მართლა 180 გრადუსით შეიცვალა ჩემი ცხოვრება იმიტომ რომ ნუ პირველ რიგში რა თქმა უნდა ორჯერ მეტად კი არა და 10ჯერ მეტად მომემატა პასუხისმგებლობა იმიტომ რომ წელს მე ვარ ის ადამიანი რომელიც საქართველოს წარადგენს მის მსოფლიოზე გარდა ამისა ყოველდღიურ ცხოვრებაში რა თქმა უნდა ნუ ქუჩაში ცნობენ გარდა ამისა გავხდი ვთვლი რომ შევიცვალი ასევე ფიზიკურადაც შინაგანადაც არის მეტი თავდაჯერებულობა არის
Ասուխեզգեբլովա ալբատ պրոմետիադա շեսաբամիսատ։ Ես ակութարը տավիս հրծմենը։ Միս մսոպլի ռոտիս գայի մարդեպա դասատ։ Միս մսոպլի նոյմբերշի է դագգմիլի ջեր զուստիքը անա արարիս ծնոբիլի, սավարա ոտոտ Վիլիպին էպզի ամջերած սավուբարի, թումցա սաբլո ճամշի ջեր արարիս օպիցիալուրը դգամուկը Մի սակարտվել ոմդեց զալեն ակտիուրատ վարջիշով դա ովողթվիս մոնդոմև ուլիղով դա պորմաշի ովողթվիսի խոան ամիտով մաս գանսակ ուտրև ուլիրաղաց ես վարջիշի դամատևիտ հարջիր դեպա, հա ռեժիմ շիցիխով, իս ռեժիմի գագրձել դեպա, չէ մի ազրիտ, հած խոյլոզը մետատ չիր դեպա, մաս ես արիս ինգլիս ուրիենիս ուպրո դախվեցա, դա թիտոն կոնքուրսզ է կոնցենտրիր է, իկ իկնեպա ձալյան բեուրի գասա ուբրեպա, իկ իկնեպա սխոնիս ձիև է բիսադաց մանունդաց արմուաչինոս թավիտը, շեսաբամիսատ այդ թիտոն ամ կոնքուրսիս միմ դինարեով բազերով մի պիքրոս դամազը դա կոնցենտրիրդ ես ես խոլոզը ստորի անու լամազի կալեպի դող ուղզը լամազի կալիս տիտուլիս մպլոբելի ադամիանեպի արենդա, մատ շորիս ուկ է սիլամազիս շեջիպրս ազրի առակուսի կուկ է իմազ է մետի ունդա գաղակետոս ման, դա շեծլոսրով ժիուրիստ էվրեպի, մոխի բլոզը Հիդի բաբովիս մաշումի միղը, բոնացիլով ասոր, մեր պրետեզի առամանում։ Ագրեցվ եմ Սակարտվելոշի վպլով միստեր Սակարտվելոս սավտորով ուպլեված, թումցա միստեր Սակարտվելոտ վիտոն այսը գամոգովլատ կոնքուրսի ջերջերը մամակացեպսած շարշան չույն չավոտ արետ ես կոնքուրսի դա կվավուս առաջով լիվի գարեգնոբիս բիճեպից, ռոմ լեպսաց ագցուրվիլի ամսպերոշի մանդավիս սիտղա, դիախ մանչորիս սպորձմենեպից, մամակացուրվիլից, ասետեպից, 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 զղարգարի թունդա գայմ գզարոստը չու են ամիստույս խողուլթույս վեմզադեպիստը մատմասալեպս վագզանից խադեսխոս այրտեշորսով կոնքուրս էպսը։ Հողտ մամակացեպտան ասվտուկատ մի մար թեբաշի շետարեպիտ ջերջերովիտ վինարջուն է պամպոզիցիս, բիճևթան մի մարդև է շարի բևրի սխադսխով պակտորի, ջերսերթի ձալիան վրտխիլա դիրջև են, մերը կոնքուրենտ ունարիանի ունդա իղոս մոդելի, գարդա գարեգնոբիսա մասունդա կոնդես, լեբելի էրով մամակացեպից գավակզանոց Սակարտվելու դանդա ամտեղ ագտեղ ուրադ մուշավ։ Ակտեղ ուրադ մեջ ճալիան մայնտարես ուտել սոպլիոշի իտուլեմա խվելազ է պրեստիժուլ կոնքուրսատ միս Սակարտվելու, միս Սակարտվելու անբոլոց լեպ շի սա ուբրոբ են ռոմ միտք մամոտք միս Սագանի ես ու
რესურს გაცემდით? ეს სხვათა შორის კრიტიკა არ ამხოლოდ მის საქართველოს, არამედ მის სამყაროსაც და მის მსოფლიოსაც თანახლავს ყოველთვის. როდესაც მე ვიყავი მაგალითად ლონდონში მის მსოფლიოს დავესწარი, მე შენ ჯანეტი იღებდა მონაწილეობას ღონისძიების წინ, დარბაზის წინ აქციაც კი ტარდებოდა, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი ამბავი და როდესაც ღონისძიება არის პრესტიჟული და საინტერესო, სწორედ მაშინ ხდება იმის ირგვლივ. კი, მითქმა მოთქმა, სწორედ მაშინ ხდება ის ინტერესის საგანი და მე ძალიან ვინერვიულებდი თუ არ ექნებოდა ამას ესეთი გამოხმაურება, რადგან ყოველას მოსაწონი ვერ იქნება, ვერც ანა და ვერც სხვა მის საქართველო. ამიტომ დიახ, რაც უფრო მეტი ადამიანი ადევნებს თვალყურს, მით უფრო აზრთა მრავალფეროვნებაა და ეს მხოლოდ მისასალმებელია. მე მიხარია, რომ კრიტიკა არსებობს, იმიტომ რომ ჯანსაღი კრიტიკის შემთხვევაში ვითარდება ადამიანი. მეც ის პროექტი ღონისძიებაც და თვითონ ანაც. რომ არა კრიტიკა, ანა არ მოინდომებდა, რომ ყოველთვის ფორმაში ყოფილიყო. ამიტომ დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ჩვენ გვიყურებს, ვინც ჩვენს ამბობს რაღაცას და მე ყველა წარმატებას ვუსურვებ. ამჯერად მაინც ყოფილიყოს მის საქართველოს, მის მსოფლიოს. ერთ რაღაც მეტის ყველაზე კარგი ადგილი და აგვიგვიპასუხებს. ამისთვის არ არის მხოლოდ ანას და ჩემი მონდომება საჭირო, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაც იყოს ჩართული პროექტშიც და ქვეყნის მნიშვნელობა საერთაშორისო ასპარეზზე ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ქვეყანა აქტუალურია, მისიც აქტუალურია. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები. დიდი მადლობა თქვენ და თქვენს წარმატებებს. რეკლამის დრო ახლა ჩვენს. აა, ახლა თქვენ გამოაცხადეთ. აბა როგორ აცხადებთ ახლა? როგორ? ერთი ორი სამი რეკლამა.